თუ დამაკვირდებით, კარგად მიხვდებით, რომ ენა მე მეშლება ცოტა. აღუთქმა რომ დავიწყე აკვანში პირველ კლასში დავამთავრე და ორ დღეში დაგვითხოვეს. ახლა მე გეტყვით, საიდუმლოდ გეტყვით, მე რა რაფერაც ვლაპარაკობ, ისევ ვწერ. ხო და შეყვარებულ სკოლაში წერილს რო ვწერდი, 100 ფუნთიანი რო ულივსებოდა. ხო და გამიმართლა, იმასაც ენა ეშლებოდა, სხვანაირ დაწერილს მაინც ვერ კითხულობდა. მერე ავდექი და მე მივიყვანე, შევირთე ცოლად 5 წელიწადი მამყავდა ცოლად, სულ ლაპარაკი. და სიდედრით შეხვდა, იმასაც ენა ეშლება, ოჯახში აქვთ მაგ ტრადიციად იმათ ხო და ენა ეშლება იმას და რომ მივალ ხოლმე სახლში, სანამ ხელს ჩამოვართვებ, მანამდე ორი კრუგი უნდა დაარტყა სახლს, გამარჯვება რომ ეილიოს. ხო, მაგ კიდე არაფერია, ტელეფონზე რომ მელაპარაკება და გათიშავს ჩემ ყურმილში, ორი დღე კიდე მის ლაპარაკი ისმის. ხო. ჩემ სიმავსაც ებმება ენა, მაგრამ რა ხდება თუ იცი, ჩემ სიდეს უებმება ენა და გაჩერებულია, მაშინ ლაპარაკობ ჩემი სიმავლით. ხო, ახლა ჩემ ცოლს რაც შეეხება, იქ რაღაცა ქვია, გუშინ კი არა, ერთი თვის უკან დებმა ენა და გაჩერდა ხმოვანზე და იმდენ ხანი იყო გაჩერებული, გამეელია და ერთი კვირია თანხმოვნებით ლაპარაკობს. გუშინ დამადგა თავზე მეუბნება, ადექი სტუმრები მევიდ წევიდნენ. ხო. ახლა მე წევედი კიდევ რო ჩამევედი, მაშინ უთხარი მიკროავტობუსს გააჩერე თქვა თუ არა, სანამ მე მაგას დავამთავრებ, ხაშურში იქნება ჩასული, კარგად.